ეთნოპოლი შემოქმედებით ჯგუფი ფოჩივი იმყოფებით. ჩვენ ქალაქს პირველად ვსტუმრობთ. მასპინძლობს ფოთის სახელმწიფო ანსამბლი ფაზისი და მათ მსგავსად საქართველოს სხვადასხვა კუთხეში არსებული სახელმწიფო ანსამბლებისა რეპერტუარში აქვს თითქმის ყველა კუთხის სიმღერები, თუმცა დღეს ჩვენი თხოვნით ისინი შეასრულებენ კუთხისთვის დამახასიათებელ ნიმუშებს და ამ ანსამბლს ხელმძღვანელობს უკვე 10 წელია ოტვარი ბატონი იროდი ტიკარაძე. სამბებით, მადლობა მასპინძლობისთვის. ჩვენ ფოჩი ვართ პირველად. Ну, ასე მოხდა, რომ პირველად ვართ. Да, რო დავიწყოთ საუბარი ანსამბლით, ფაზისი. Я. თქვენ ხართ ფაქტიურად სული შამდგმელი და ამდენ 10 წელს ითვლის. Я. აი, ამ ანსამბლზე რომ მოგვიყვეთ. ხო, ანსამბლი ფაზისი 74 წელში შევქმნით კულტურის სახლთან. შემდეგ მონაწილეობას ღებულობდით და თვალერებებში რამე. მე მოხდა ან სტროთა გამალობაში ანსამბლის წლილებები 90-იან წლებში მე დამისიეს კულტურის სახლის დირექტორად. მე ისევ თავიდან მომიწია ანსამბლის შექმნა და
მალე სახალხო ანსამბლის წოდება მივიღეთ. საზღვარგარეთ და მრავალ ქვეყანაში ვიყავით. იუგოსლავიაში, გერმანიაში, ჰოლანდიაში, ჩამოთვალო, იტალიაში, უნგრეთში, საბერძნეთში და აი ეს მრავალ ქვეყნებში. და ქრისტეული ანსამბლი ქვიოდა. შემდეგ დროთა განმავლობაში წავიდა ანსამბლის წევრები, ცრუად ზოგი ანსამბლის წევრი ეგერ ამერიკაში წავიდა ზოგი რუსეთში პატა წავიდა რუსეთში წავიდა ლენინგრადში თუ რა ქვია პეტროვა პეტერბურგში ახლა იქა ერთი ძალიან საყვარელი ბიჭი დაგვეყოფა კიდევ ტარიელ თურქია ჩვენი წამყვანი სოლისტი ესეთი ზღაპარი იყო და ისე ახალგაზრდა კაცი დაგვეყოფა ასამბლიდან და შემდეგ ესა უფრო ახალგაზრდური ასამბლი შევქენი ერთი და თუ დააგვირდი პირველ ხმებში იყო ერთი რეზო ეე მაშინდელი 74 წლიდან მარტო იგი შემოურჩა ძალიან კარგი თბილი კაცია მეგობრულია საყვარელი და ეს ახალ ეს ანსამბლები უფრო სწორად ჩემი პატარა ბიჭები რომ ყავდა ხოლხი ბიჭები ეე იმ ბიჭების ის ბიჭები რენ პირდაპირ გაგებით და აი ესე იგი 6-7 წლის რომ მომიყვანეს აი წარმოიდგენია რამდენი წელია ისინი ჩემთან არიან ჯერ ანსამბლი, მერე ანსამბლ ფოთი იყო ყავდა, იმ ფოთის ფერი დაიშალა. მერე ისევ ანსამბლ ფაზიში მოვიყვანეს. ეს ფაზიც თავიდანვე ვაშთა ანსამბლი იყო? ვაშთა ანსამბლი იყო, სულ. და ადგილობრივები იყვნენ თუ? ყველა ადგილობრივი ერთი ორი დადიოდა იმიდან, ერთი ჯალადიდიდან, ხარიგისის დაიყოფა. ერთი კიდე ქვალონიდან აქ მუშაობდა ჩვენთან ტელევიზიაში და მერე ასაკი ყური ქონდა, მაგრამ და ორი სამი ბიჭი ესეთი кай და გვეყოფა და მე ეს ახალგაზრდები ცვლა წავიდა და მე ვფიქრობ შეიძლება სწორიცა მაგრამ ის უგუცეულების ანსამბლის ლამაზია საჭიროა ჩემი აზრით მაგრამ ახალგაზრდული თაობა უნდა მოვიდეს ეს როგორც ახლა მე სკოლა მაქვს იქ პატარა ბავშვების პატარა გოგონები და ბიჭები ერთი ძალიან რთული კი ახლა ბავშვებთან მუშაობა მაგრამ ნამდვილად ვარწევ თავს
პირადი ბატონო, რეპერტუარით სოგვიცხათ ახლა თქვენ მაინც სახელმწიფო ანსამბლი ხართან, როგორც ყველგან ალბათ გაქვთ ყველა კუთხის სიმღერები და არა საკუთრივ მომენტში. არა, ჩვენ სახელმწიფო ანსამბლი არ ვარ, ჩვენ მუნიციპალიტეტია ფოლკლორის ცენტრთან არსებული არის ჩვენი ანსამბლი. საქართველოს გულისხმობ მუნიციპალურ დაფინანსებას. კი, კი, დაფინანსება. მაგრამ რეპერტუარი არის, რეპერტუარი გვაქვს ჩვენ განსაკუთრებით ყველა კუთხის, განსაკუთრებით მეგრული, მაგრამ შემდეგ შეგვიძლია ბავშვ გურული სიმღერები, აჭარული სიმღერები, იმერული სიმღერები, სვანური, აფხაზური და დღეს რომელიც მოახერხეთ ის შევასრულეთ, რომ თქვენი დაკვეთით იყო, რომ გინდათ არა მეგრულიო თუ არა. მქონდა იმერული ცეკვა, მქონდა და თქვა ცეკვით მქონდა გაკეთებული, მქონდა სვანური კიდევ ცეკვით ლამაზი და სანახაობა როგორც მე მიყვარს. ეს შემადგენლობა წარმოშობით ყველა მეგრელია? ყველა ფოთელებია. შეიძლება მეგრელი არ იყოს, არა ყველა, მაგრამ ფოთელებია. და სიმღერის შესრულების დროს ამას აქვს ხომ მნიშვნელობა? კი, კი. სადაღა გურული გრუსის მყავს ის გურულები. მაგრამ ფოჩი დაბადებულები, ჩხარტიშვილები ორი იყო ახლა ჩვენთან ასაბში ჩხარტიშვილი და დანარჩენი უფრო მეგრული ვარებია და მეგრელებია. იროდი ბატონო, რითი ხელმძღვანელობთ სიმღერების შესწავლისას? ეს არის უძველეს ჩანაწერები, ეს არის რაღაცა გავდივართ ექსპედიციებში თუ აი თქვენ რითი ხელმძღვანელობთ? იმხელა გამოსილება მივიღე მე ამდენი წლის განმავლობაში, რომ მრავალ ანსამბლებთან მიმუშავია, რომ ჩამოვთვალო, იფიქრებ რომ რაღაცა შეგეეჭოს იქნება და დაწებული კარგი. აღგე გვახსენდება რომ ჩამოვთვალოთ ესენი. კი, აი ხო გეუბნებით, მე პირველად ბათუმის კურთხევამდე სასწავლებელში მუშაობდი ერთი წელი მერე. ოჯახური მოვარობით გამო მოხდი დედოფლის წყაროში. აი სამი წელი იქ ვიმუშავე. წითელ წყარო ქვიოდა მაშინ. წითელ წყაროს ყავდა შერეული გუნდი. ყავი იქ პირველ საშუალო სკოლის გუნდი ყავდა მასწავლებელთა გუნდის გავაკეთე. რომ და 71 წელში კიდევაც ყველა კოლექტივი მყავდა ფესტივალზე. ერთი ასეთი ღირსეული ის მომიწია ჩემ დროს. ეს იყო 71 წელს ისე, რომ მაშინ სოციეჯიბში შეჯიბრებები რომ მიდიოდა, წითელ წყარო გამოიმარჯვა სოციეჯიბში, კიდე ხორბლის შემოს სამთან დაკავშირები და ფესტივალი გავახსნებიეთ ჩვენ. ეს იყო პირველი ფესტივალი იმის სატელევიზიო. 71 წელს იყო პირველი, ესე რომ სადღაც მერე გურულებმა ნახენ იგი გაბრაზდნენ, რას ქვია ჩვენი კაცი მუშაობსო და დავაბრუნეს სასტრაფოდ ლანჩხუთში და მუშაობდი ჩემ სოფელში და ლანჩხუთში. ორიდა ევშოთ ღვინი ხაი არათია. ჩკომ ვაგავათ დოდო
შუბარე მიტუმე სოვაშო სოლიდანატერო გურარე ეშვია ეშვია ახალი დოჯეშია უჩარდია უჩაკოშ ვაშუნი და მუშაბორ უჩაკოდი ხარგალე გეშაშვიდო გეშაურძი ვაშო კომიჩარგალე ეშვია ეშვია ახალი დოჯეშია უჩარდია უჩაკოშ დიდი ბატონო, მე შემთხვევით არ მიკითხავ სამდეპეკუართან დაკავშირებით. თქვენ ახლა იმდენი რეგიონი ჩამოთვალეთ, ან გური და მძანდები. თქვენ ის შეგიძლიათ რომ გაიხსენოთ, ვინ იყვნენ ეს ადამიანები, ვისგანაც თქვენ ასე თქვა სწავლობდით. უკუც ესები, იგივე თუნდაც გურიაში, თუნდაც კახეთში, თუნდაც აქ, ვისგანაც ვისწავლეთ ეს სიმღერები. თბილისში მე როცა სწავლობდი კულტურის განმათლებლო სასწავლებელში, იქ იყო ესეთი ცნობილი ხელოვნების სამსახური მოღვაწე ჩემი პედაგოგი ვასილ მახარაძე. ალბათ იჩიც აზორ კავსაძე ეს კორიფიები იყო მაშინ და მე შემთხვევით მოვხდი მე აგრონომი ვარ ადრე სასოფლო დავამთავრე და აი შემთხვევით წავაწყდი მის ხელმძღვანელობას ჩემ რაიონში იყო სტუმრად და მე ნახეს იქა და არ მომეშვა დირექტორი გინათურა ჩააბაროდა ჩავაბარე და მე თავის თავ მე როგორ გითხრა იყვარს თავის თავზე მუშაობა არ თქვენია თუ არ შეკითხვის რაღაცაზე ასე რომ ციგნიდან სწავლობ სადაც კი საშუალება სადაც ნახავ ლამაც ვარიანტს ვეძებ რომელიც მე მსიამოვნებს და ასე შემდეგ ო შვარაიდა ო კარგად გახსოვთ აი ეს დიდი გუნდები რო იყო 90-კაციანი 60-კაციანი თქვენი მოსაზრებით აი რა დადებითი ქონდა იმას რომ ამდენი ადამიანი უღეროდა და ნუ აქვე რა უარყოფითი ქონდა როგორც ხალხური სიმღერების თქვა შესრულების პროცესისას რა გითხრა იცი ეხლა ამას მრავალი შეხედულება ბაკი ადვილია ადვილია კარგია რომ ღეროდეს ეს ტრიო სამი ოთხი ჯონგურზე სრულდებოდეს ბანდურზე ძალკე იმ ძველი ფოლკლორული მაგრამ აი წეღან ჩვენ მქონდა ამ თემაზე ლაპარაკი და ერთი რომ მოაკლდეს იქიდან სამს ორი ხო და ერთი ორი დარჩება ან ერთი პირიქით ამიტომ გუნდი აი მაშინელ დროში ეს ძალიან კარგი იყო ეხლა თუ არ მივიღებთ ხედოლბაში რომ პარტიაზე თუ არ ვიღერებდით ეხლა იმასაც თავისი წინაპირობა ქონდა თავის პირდაპირობა ქონდა და თუ ვისაც უყვარდა ეს საქმე ის აკეთებდა ქართულ ფოლკლორს და ვიცი ჩვენ ასეთი რამდენი კორიფები ვიყავს მინა ფოჩის გიჩის რომ აკო მოვაწეობდნენ ესე დიდი პიროვნებები როგორც იყო ზუკო ლოლოა რემაშელეგია აქცენტი მეგრელიძე ავიღოთ მიხეილ ხავთასი არჩილ ხორავა და ესე იგი რომ ამ კუთხით ყუთი არ იყო ესეთი ძლიერი ხალაკი იყო ამ კუთხით. შეიძლება სხვა კუთხის ვერ შევეხები და თუ შევეხები, შემიძლია თქვა რომ
ოთი ერთ-ერთი ღირსეული ქალაქია, რომელიც ნიკო ნიკოლაძემ დაარსა და იცით რომ რას ნიშნავს ნიკო ნიკოლაძე ვინ იყო და რა გააკეთა. ის შვიათი შემთხვევა რომ ქალაქი იყოს ასეთი რომ ერთი ეკლესიის შუაში იყოს და 12 ქუჩა მოდიოდეს ყველა იბა მასთან რომ მოდიოდეს. ეხლა ეს სადმე გინახავს მეტი არცად არა. ასე რომ მიხარია ფოთელივა ფოთელს, ფოთელებს სხვათა შორის ასეთი ლოზუნგი ჰქონდეს ფოთელებს, ერთი სიყვარული გვაქვს. ჩვენთან ახლა ცოტა მერე შეიცვალა რაღაც რაღაცები დროთა განმავლობაში, თორემ ეს ნიშნავს ერთ სიყვარული. სიყვარული რა, ერთმანეთი გვიყვარდა ვის თუმარი ერთი სიყვარული გვაქვს. ერთ ესეთი ლოზუნგი იყო, ფოთელებს ყველას ერთი სიყვარული გვაქვს. სიყვარული ახლა მარტო ბანდავაის იმ სიყვარულზე რომ ადამიანებს შორის სიყვარულზე მაგ უთიერ დამოკიდებულობას თვა სიყვარული, ყველა სიყვარული სიყვარულს დაჭიროა. ადამიანს დედა და მამა რო არ უყვარს და მეუღლე და შვილები და დაძმა, რა ვიცი მე ჩემამდე ვერ მოდის იგივე. მე ყველა მეყვარს ქართველი, ვინც არ უნდა იყოს ისე. იორს პაცხა მარგალიში მოუნა ფილფარაგალიში დიაი ბილაი ბოდელონა მინა ვოდელია დელა დიაუნა დელა დელა Ты лаво де лаво.